არასამთავრობო ორგანიზაციას და იუსტიციის სამინისტროსთან პარტნიორობით გახორციელებული პროექტის შემაჯამებელი შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე კანონთან მყოფი პირების ეკონომიკური გაძლიერებისთვის არსებული მიღწევები და გამოწვევები განიხილეს. პროექტის ფარგლებში ყოფილ პატიმართა ეკონომიკური შესაძლებლობების განვითარების ხელშეწყობა იუსტიციის მხარდაჭერით 13 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და 53 ბენეფიციარის ბიზნეს ინიციატივა დააფინანსა. ღონისძიება ევროკავშირის მხარდაჭერით იმართება. არასამთავრობო ორგანიზაცია სიდამ საქართველოს იუსტიციის სამინისტროსთან პარტნიორობითა და ევროკავშირის მხარდაჭერით განახორციელა ინიციატივა ყოფილ პატიმართა ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების ხელშეწყობა, რაც მიზნად ისახავდა ამ სამიზნედ ჯგუფის ბიზნეს ინიციატივების მხარდაჭერასა და დაფინანსებას. იუსტიციის სამინისტროს განაშაულის პროვინციის ცენტრი 2012 წლიდან გასცემს ყოფილ პატიმართა რესოციალიზაციის რეაბილიტაციის მიზნით მცირე ბიზნეს გრანტებს. ამ ხნის განმავლობაში უნდა აღნიშნოთ, რომ 108 ბენეფიციარის 106 ბიზნეს იდეა დაფინანსებული. ყოველწლიურად ცხადდება 2012 წლიდან იუსტიციის სამინისტროს მიერ საგრანტო კონკურსი, სადაც გადაწყვეტილება საგრანტო კონკურსების განხილვის ნაწილში იღებს უკვე დამოუკიდებელი კომისია.